good school group. Welcome, dear Batumi citizens and our guests. Первое, к чему я хочу вам обращаться. Первое, я могу вам Батумистатус стрим. Როგორც ახლა დამშველი ქვენი მოგზაურები ეს დრამატული დარბაზი გახსნაზე, ასევე ქოლუკები ყველანი იყოთ ყველა ჩვენებაზე არ გამოტოვოთ არცერთი ფილმი, ყველა ფილმი უნდა ნახოთ და თქვენ მაყურებელი ხართ მთავარი შესაძლებელი ამ ფილმების. საქართველო და ქართველები გამორჩეული ვარ ჩვენ თვითონ ვამბობთ, ვიქებთ თავს და ვამბობთ ჩვენ რამდენიმე რამ ვთქვა გამორჩეული ერთ-ერთი არის თავისუფლებისასკენ სწრაფვა, მეორე არის ჭიდაობა და მესამე არის კინო. კინო ჩვენი მოგონილია. ჩვენ ქართველებმა კარგად ვიცი კინოს ფასი. ბათუმელების თავშეში ყველაზე კარგი ადგილი ჩემს ბავშვობაში, ჩემს ახალგაზრდობაში, ჩემს ბიჭობაში იყო კინო. კინოში იქნებოდა ჩვენი აღზრდა, ჩვენი დაკაცება, ჩვენი ადამიანებად ჩამოყალიბება და სხვათა შორის ბათუმი იყო პირველი კინო დარბაზი საქართველოში, სადაც ყველაზე პირველად გადიოდა ახალი ფილმი. პირველი პრიზი კინემატოგრაფში ეძანებისთვის მინდა დავაჯილდოვოთ ამ ფესტივალს ახალგაზრდის მაგალითი სურვილით და თქვენგან ინტერესით და მიზეზით. საბჭოური კინოს ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული რეჟისორი, ზალდორ კინოს ერთ-ერთი ცნობილი წარმომადგენელი, ბატონი მარია ხუციელი. პრიზი დაკრძალულია თემაზე ფოქს საბატონ მარია ხუციელი. Я не могу вам преподнести крест, который точно так же, как преподнес мой орданский коллега, но я привез и оставляю здесь свое сердце. Что мне еще хотел сказать? Вы видели очень страшное лицо, которое должно было считаться, что это я. Но я не такой. Я добродушный. Просто на кого-то я очень сердился. Но поскольку я добродушный, то как председатель жюри, я надеюсь, что я лично я не буду очень строг. Я буду прислушиваться к мнению членов. Конечно, если я буду не согласен, я проявлю свою волю начальника. Но думаю, что мы будем работать друг. Находясь здесь, на Батумской земле, не могу не сказать еще несколько слов. Я родился на земле Грузии. Правда, я не был очень давно на своей родине. Прекрасно, что мой приезд начинается с Батуми. Видимо, Батуми.